ამერიკის საელჩო ჯორჯ ბალანჩინის დაბადებიდან 110 წლის იუბილეს აღნიშნავს. ამერიკის ელჩმა საქართველოში რიჩარდ ნორლანდმა, პრიმა ბალერინა ნინო ანანიაშვილთან ერთად ბალანჩინის საიუბილეო წელთან დაკავშირებით დაგეგმილ პროექტებზე ისაუბრა. საქართველოში შეერთებული შტატების ელჩის თქმით, ბალანჩინის შესახებ ელიზაბეთ კენდელის ახალი წიგნი ქართულად ითარგმნება და გამოიცემა. ასევე დაფინანსდება ქორეოგრაფ ბარტკუკის საქართველოში ვიზიტი, რომელიც ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრის საბალეტო დასთან ერთად ბალანჩინის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან წარმოდგენას. კანჩერტო ბაროკოს დადგამს. ნორლანდმა 2014 წლის კალენდარის წარადგინა, სადაც ბალანჩინის ცხოვრებისა და მოღვაწეობის ამსახველი ფოტოებია თავმოყრილი. 2014 წელი ევროატლანტიკურ თანამეგობრობასთან ურთიერთობის კუთხით ძალიან დიდი წელი იქნება. მაგრამ ეს წელი ასევე ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსა და შეერთებული შტატების ორმხრივი ურთიერთობებისთვის, რადგან წელს ჯორჯ ბალანჩინის 110 წლის იუბილე აღინიშნება. ჯორჯ ბალანჩინი მსოფლიოს ისტორიაში ერთ-ერთი უდიდესი ქორეოგრაფია და ამასთან ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო ქართული წარმოშობის ამერიკელი. პროექტის პირველი ნაწილი ეს კალენდარია, რომელშიც მისი ცხოვრებისა და სასცენო მოღვაწეობის შესანიშნავი ფოტოებია შეცვლილი. მისი გამოცემა შეუძლებელი იქნებოდა ჯორჯ ბალანჩინის ფონდის მხარდაჭერის გარეშე. მომდევნო ეტაპი კი ელიზაბეთ კენდელის წიგნის ბალანჩინი და დაკარგული მუზა გამოცემა იქნება. ჩვენ ვახორციელებთ ფანტასტიკურ გეგმას, იმიტომ რომ მათ დაიწყეს ეს არაჩვეულებრივი კალენდარი, არაჩვეულებრივი ბალანჩინის ფოტოებით. ეს წიგნი, ფილმი და საბოლოოდ მისი საიუბილეო საღამო, რომელიც გამართება მაისის 23-ში. ბარტი კუკი ჩამოვა კიდევ ერთხელ და დადგა სულ სხვანაირ, აი ნამდვილ თანამედროვე ბალანჩინის პერიოდის ბალეტს. ეს არის კონჩერტო ბაროკო ბახის მუსიკაზე, რომელიც მეტყვი ძალიან ეტაპობრივი ბალეტი იყო მის ცხოვრებაში.